Ოჯახები, რომლებმაც არის ციან, როგორ გადარჩნენ? Შიმშილის ზღვარზე მყოფი დიდები და პატარები. Ბავშვის საჭმელსაც საჭმელი იმაზე გადავიყვანებთ ჩემს. Ვინ როგორ და რითი საზრდოობს, როგორ შეიძლება დავეხმაროთ მათ, ვისაც თქვენი, ჩვენი მხარში დგომა ყველაზე მეტად სჭირდება. Წამლები ძალიან ძვირია, რასაც დახმარებას ვიღებთ, ნახევარი წამლებში მოდის, ძალიან გაჭირებულები ვართ. Rasakhis dakhmarebis gaceva sheuzlia khelisupleba sigatakeshi mtskhovrebi ojakhebistvis. Goris, Kaspis, Karelis da Khashuris munitsipalitetebis shesabamisi samsakhurebis tsarmomadgenlebi dges kwiris realobashi.